კომპოზიტორი კახა ცაბაძე გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დილობშდობის ბატონო კახა, მადლობა მოგახსენებთ მოგზანებისათვის. თავდაპირველად სადამ ჩვენ დავიწყებდეთ კონკრეტულად იმ საბავშვო ფესტივალებისა და კონკურსების შესახებ საუბარს, რომელიც არ ერთგზის ჩატარდა, ტარდება ხოლმე და სამომავლოდაც ასე გაგრძელდება კომპოზიტორთა კავშირის მიერ და ხელშეწყობით. ვისაუბროთ უშუალოდ 10 აპრილს ხაშური სამუსიკო სკოლის დარბაზში გაიმართა ქვენი შემოქმედებითი საღამო და შეიძლება ეს რომ არ აღნიშნოთ. არა, ნამდვილად. თუ როგორ მოხდა თქვენი მიღება, ვინ იღებდა მონაწილეობას და ამ საზოგადოება ვინ იყო და მიღება, ნუ ეხა ეს ხაშურის ხელმძღვანელობა, ეხა თანამდებობრივად არ ვიცი ხა როგორ და რა, მაგრამ მთელი ხაშურის ხელმძღვანელობა და მთელი ხაშური იყო ჩართული. კონცერტი იყო ძალიან საინტერესო. პირველი კლასელიდან დაწყებული, სოფლიო ვარსკვლავით, გიორგი გაგნიძით დამთავრდა, სცენაზე ერთად იდგნენ. ეს მე ჩემ ცხოვრებაში პირველად ვნახე მსგავსი. და რაც შეეხება თვითონ კონცერტს, მართლაც არაჩვეულებრივი კონცერტი გააკეთეს. ნუ ბავშვები იყვნენ, არაჩვეულებრივი ხო, ჩემ მუსიკაზე ხო არ ვიყო. ხო და მადლობა მინდა ერთად გადაუხადო თვითონ ბავშვებს, მშობლებს აუცილებლად, იმიტომ რომ მშობლების გარეშე ნამდვილად ძალიან რთული იქნება დღევანდელ დღეს ბავშვი ამ სერიოზულ საქმეს გააყვეს. პედაგოგები, თვითონ აი მომღერლები, ვიქტორია ჩაპლინსკაია, კონცერტმეისტერი ჩვენი ცნობილი, ლევან ტაბატაძე, ოპერის მომღერალი, პირველად იდგა ორკესტრთან ერთად მარიამ გაგნიძე, რან მისი ნათლობა იყო, ნუ გიორგი გაგნიძე ვახსენე და ეს ჩვენი შვენება არა მარტო საქართველოს, არამედ ოპერის, საერთოდ სოფლიო ოპერის შვენება. ასევე მინდა მადლობა უთხრა იქ პედაგოგებს აუცილებლად, სკოლას და განსაკუთრებული მადლობა ფატისა და ღაშულს, რომელსაც ესე იგი მისი ორგანიზებით, რომელიც ორგანიზებითაც მოხდა ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესო რაღაცა იყო. რაღაც პიესა მქონდა, ტანგო გაუკეთებული სიმებიან ორკესტრთან ერთად და ყოველ დღე, თითქმის ყოველ დღე ამ დღე გამოშვებით მირეკავდა. ბატონო კახა, იმასაც უნდა რა ორკესტრთან ერთად დაკრა. კი ბატონო, გაუორკესტრებ ხა ბავშვის წენი. კიდე და გამოვიდა რომ მთელი საღამო ორკესტრთან ერთად უკრავდნენ ბავშვები და რაღაცა ძალიან სასიამოვნო. ეს ძალიან დიდი ბედნიერება, რა თქმა უნდა, შემოქმედი ადამიანის კომპოზიტორისთვის. აი რომ ავდიოდი ხა სცენაზე. რომ ავდიოდი სცენაზე, ფიქრობდი რაღაცა, ისეთ რაღაცა ფიქრი ხო ფიქს დრო არ ჭირდება რა, რაღაცა ძალიან უცფათინდენი რაღაც მოგდის თავში და მალერს თქვი კიდევაც, რომ მალერს კითხეს ერთხელ, ბედნიერი ხარ თუ და როგორ შეიძლება იყო ბედნიერი, რომ სამდენი უბედურება ხდება გარშემო. ხო და მე რო ავდიოდი, იცით რა, მივხვდი ბედნიერება ცოტა სხვა თემაა, მაგრამ რისთვის ღირს ცხოვრება ამ ქვეყანაზე და ამას თუ შეიგრძნობ, ალბათ ეს რაღაც ბედნიერების. აი როგორც ვიცით, თუ არ ვწდებით, ბატონ გიორგი გაგნიძეს ბარიტონს მიუძღვენით სიმღერა, რომელიც შესრულდა ამ კონცერტზე. კი, მიუძღვენ საჩუქრად. ერთხელ მახსოვს დამპატიჟა დაბადების დღეს და გიორგი ვერ მოვალ მეთქი, მაგრამ იცოდე რომ ჩემგან საჩუქრად ერთი რომანსი გეკნება, თქო და ამის შეასრულა და უყვარდა ხო ჩაწერასაც ვაპირებ და მოისმეს მაყურებელი სახლო მომავალში, ხო? ფართო საზოგადო. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ყოველთვის ხაზგასმით საუბრობთ ხოლმე რეგიონებთან მიმართებაში, მსგავსი ღონისძიებების გამართვა, იმიტომ რომ დედაქალაქში უფრო ხშირად ტარდება ხოლმე სხვადასხვა საღამოები, კონცერტები და რეგიონები უფრო მეტად მოკლებულები არიან და მეტად მოწყურებულები არიან, სწორედ რომ გაისმას ეს ღირებული ხანგები ყველა რეგიონში. იცით რა, მარტო ხანგების გაჟღერებაზე კი პირობებიც არის, იცით, ახლა თქვენ ახსენეთ თქვა თბილისს, მე კი არ მინდა რომ რაღაცა ესეთი დავყოს, მაგრამ ნუ ერთ სოფელში რო ვიყავი, ჩასული ვიყავი, ბატონ კახა, კარგი კონცერტები გაქვთო ნამდვილად, ეს საფორტეპიანო და იქ არის კონცერტს სოლისტი უკრავს და კლავირში ორკესტრის პარტიას უკრავს მეორე ინსტრუმენტი. და ჩვენო სოფელში ერთი პიანინო გვაქვს. დავიწყე ყველაფრის გადატანა ოთხელში ერთი ინსტრუმენტისთვის. არ ვამბობ სად ვიყავი და როგორ, მაგრამ ნამდვილად ეძუნებათ მათ, თვითონ მიხვდებიან. დიახ, მოზარდებზე მინდა კითხოთ ბატონო კახა, ახალგაზრდებზე, აი ახსენეთ რომ მოზარდები იღებდნენ მონაწილეობას იმ კონცერტში, რომელიც ხაშურში გაიმართა 10 აპრილს. როგორ ფიქრობთ, როგორი თაობა მოდის საქართველოში ქართველებზე, გეკითხებით მოზარდებზე, მუსიკასთან დაახლოებული ადამიანები ყავს თუ არა, სამომავლოდ უნდა ველოდოთ თუ არა მათგან დიდ წარმატებას? ნამდვილად ყავს, ნამდვილად და
როგორ იყო, იცით, ახლა მასზე ვიყავ, იპოვე შენი ვარსკვლავი, ქალბატონი სვეტა ჩოჩუა და მისი გუნდი ატარებს ხოლმე და ვიყავით, ესე დასავლეთის ზონა იყო. და მერე იქ ჩემი მეგობრები საღამოს შემხდნენ ზურაპოიკაშვილი და დირიჟორი რეზო ჯავახიშვილი. ხო და რა იყო, რა სახე გაქვს, რა ბედნიერი სახე გაქვს, დაღლილი უნდა გამოდიოდეო. ესე იგი, ეტყობა, იმდენად ბედნიერი გამოვედი, იმიტომ რომ მართლა საოცარი თაობა მოდის. განსაკუთრებით აი ქუთაისში დასავლეთისკენ სავიოლინო და სიმებიანი სკავტ არაჩეულებები რა და ეს პირველი ის იყო და მერე ნუ თავისთავად გაგრძელდა ეს მაგრამ მართლა დიდი ბედნიერებაა ისიც რომ უყურებ ამას სხვათა შორის ამ ბოლო პერიოდში რაღაც ცოტა დიდებმა შემს მას ხასიათში რაღაც ვერ დაიმკვიდრეს ისეთი ადგილი იმიტომ რომ სულ პოლიტიკაზე ვართ გადასული დიახო და გადავედით კი ბატონო მაგრამ ისეთ საქართველოს ვერ უტოვებთ თქო ამბობ ამ ბავშვებს როგორიც საქართველო აღირსი და როგორიც თვითონ არიან ამიტომ ამ ბოლო პერიოდში გადავედი რაღაც საბავშვო მუსიკის სერაზე რომ რაღაც ჩემი ვალი მოვიხადო მათ წინაშე და ამიტომ რაღაც ან ჩართული ვარ ამ საბავშვო ბატონო კახა, ვისაუბროთ კომპოზიტორთა შემოქმედებითი კავშირის მიერ არაერთ გამართულ ღონისძიებაზე, საბავშვო ფესტივალებზე, კონკურსებზე, რა ფესტივალებზე შეგვიძლია გავამახვილოთ ყურადღება, როგორი იყო მოლოდინი, როგორი არის რეალურად შედეგი? იცით რა, ნუ კომპოზიტორთა კავშირი თვითონ ბევრ რაღაცას აკეთებს, რა თქმა უნდა, მაგრამ არის ბევრ კონკურსებში ვიღებთ რაღაც გარკვეულ წილად მონაწილეობას, ხან დარბაზს დაუთმობთ, ხან რაღაცა პრემიებს ვაწესებთ და ყოველთვის ვიღებთ გარკვეულ მონაწილეობას და მერე საბოლოოდ არის, ნუ ჩვენი დიდი ქალბატონი კომპოზიტორის, ქალბატონი მერი დავითაშვილის სახელობის კვირეული იმართება 1-დან 7 ივნისამდე და იქ ყოველთვის რაღაცნაირად შემაჯამებელი ხდება. რაც შეეხება კონკურსებს, იცით, რაღაცა ისეთი, მე მინდა რომ უთხრა პირველ რიგში ვთქვათ მონაწილეებს, ბავშვებს, მშობლებს და პედაგოგებს, რომ არ არსებობს ჟიური, რომ ბავშვების მხარეს არ იყოს. აი ეს ნამდვილად დამერწმუნეთ, მაგრამ ნუ არის განსხვავება. შეიძლება რაღაც შეფასება მოხდეს. იცით რა, თვითონ მუსიკოსის აზროვნებაშიც არის მიმა, რა მიმართულებს მუსიკოსია. შეიძლება იყოს დიდი მუსიკა როსინისთან თურმე ჩამოვარ, ნუ ხოლმე ლეგენდა ხდება. მოსამსახურე გოგონას დაუვარ და ქვაბი სამზარეულოში და ეს მუშაობდა. ხო და წამოხდა, გავარდა ხმაურზე, რა მოხდაო და არაფერი რაღაცა ეს დიდი ქვაბი ჩამოვარდა. უი მე მეგონა ვაგნერს უკრავდნენ ჩემთან სახლშიო და ხა წარმოიდგინეთ ახლა ეს ჟიურიში ანუ როსინი იჯდებოდა ანუ ვაგნერი და რა შეფასება ექნებოდა. აქედან გამომდინარე საწენი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ იღებენ უდიდეს გამოცდილებას ბავშვები. წარსდგებიან ახლა არაჩვეულებრივი ჟიურის წევრები არიან ხოლმე. ნამდვილად ღირსეული მუსიკოსები, მათი აზრი, თუნდაც პედაგოგებისთვისაც კი იცით რა არის, ეს არ არის რანკს კი არ უსვამ მეხას. აი გვერდიდან დანახული შენი ნამუშევარი, ეს ყოველთვის ძალიან დიდი სტიმულია და ძალიან დიდი პლუსია. ამიტომ მე მოუწოდებ ყველას, რომ მიიღონ მონაწილეობა კონცერტებში, ფესტივალებში, კონკურსებში. Ну თან მუსიკა არ არის ხა, საერთოდ ხელოვნება არ არის სპორტი, რომ თქვა სირბილში რო ეჯიბრებიან და ვიღაცა წავა და პირველი იქნება. არ არის, ხო ესე? შეიძლება დღეს ესეა ხვალისია. ვინ როდის რასაფეხურს და გამოამჟღავნებს და ამიტომ მინდა რომ ყველა გაყვეს ამ საქმეს. დიახ. ასევე უნდა ვახსენოთ მაყურებლები. გარდა აი მოზარდების მშობლებისა, რომლებიც აუცილებლად დაესწრებიან დარბაზში კონცერტებსა და ფესტივალს, როგორია დაინტერესება ზოგადად თბილისში და რეგიონებში, რამდენად უყვართ მუსიკა და ესწრებიან თუ არა მსგავსი სახის კონკურსებსა და ფესტივალებს? Ну, ისიც რა, კონკურსებს, ფესტივალებს არ ვიცი, მაგრამ ხაშურში აი ხლა რაც ნახე ჩემი თვალით, არა? ეს არ იყო მარტო თქვა კახა ცაბაძის საღამო რახან არის. არა, მაყურებელი თვითონ ალბათ სურვილი ჰქონდათ აი მუსიკის, ბავშვების მოსმენის, იქ სოფლიო ვარსკვლავი ჩამოვიდა, ყველაფერ. სკამები შემოქონდათ და შემოქონდათ, ამატებდნენ და ამატებდნენ, ასე რომ მე მგონი ეს უკვე იმის მაჩვენებელია, რომ რაიონებში კი არა ყველგან, ყველგან ჩვენთან არის მაინც მსმენელი. და სხვათა შორის, აი თუ ვინმე ის დღეს მუსიკას სწავლობს და ეზიარება,
თუ დიდი მუსიკოსი არ გამოასწორე და ეს კარგი მსმენელი ნამდვილად გვეყოლება. ეს სწორედ ამას აღნიშნავთ ხოლმე ყოველთვის, რომ ან შეიძლება არ იყო ვთქვათ წარმატებული პიარი. რა თქმა უნდა, შეიძლება სულ სხვა გზაზე იყო და უგაცილებით მეც მიაღწიო, მაგრამ ეს სული სიფაგისე. მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ კარგ და სწორ მსმენელს, იმიტომ რომ ეს ეხმარება შემდგომ უკვე შემოქმედს, მომღერალი იქნება ეს პიანისტი თუ ასე შემდეგ, რომ ხარისხიანი მუსიკა და პროდუქტი შესთავაზოს უკვე მსმენელს თავისთავად. ეს რამდენად შეგვიძლია ბატონო კახა? რამდენად ვართ ამ მუსიკის აღმქმელები, როდესაც უშუალოდ დარბაზიდან უსმენთ შემსრულებლებს? გვაქვს თუ არა ეს მუსიკალური აღქმის კულტურა განვითარებული? იცით რა, ყველას თავისებურად უსმენს. მე სხვა რაღაცას ვაქცევ ხოლმე ყურადღება, ზოგი სხვა რაღაც, ზოგი სულად ჩაცმულობას და რომ მოდის კონცერტზე, ზოგი რას უყურებს, ზოგი რას, მაგრამ ნუ თუ დარბაზიდან გამოდიან, ჩემი გამოსვლის არ იყოს კუთაისის კონკურსიდან ბედნიერი და გაღიმებული სახებით, ესე იგი ის მოეწონათ, რისთვისაც მოვიდნენ. მაგრამ თლიანობაში იღებენ მაინც, რა თქმა უნდა, ამ დიდ სიამოვნებას. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, მშობლებს, რომლებიც დააყენებენ ამ სწორ გზაზე თავის შვილებს და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შემდგომ უკვე პედაგოგებს, რომლებიც გზას გაუკაფავენ თავიანთ მოწაფეებს. და მათი წვლილი ეს საკმაოდ დიდია, ნამდვილად ასეა, მაგრამ რას ურჩევთ თქვენ თავად იმ ახალგაზრდებს, მოზარდებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ამ კუთხით და იგივე კონკურსებში, ფესტივალებში იღებენ მონაწილეობას? რა თქმა უნდა, ფარხმალი მგონი არ უნდა დაყარონ ახლა კონკრეტულ კონკურსში გაიმარჯვებენ თუ არა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ალბათ მონაწილეობა მიიღონ და ის გამოცდილება და ის სიამოვნება შეიგრძნონ, რაც ახლოს თვითონ პროცესს. ვერდი რო არ მიიღეს კონსერვატორიაში, დღეს ის კონსერვატორია ვერდის სახელობის. სადაც არ მიიღეს და ძალიან ბევრი შემთხვევაა ესეთი, ზოგმა ძალიან გვიან დაიწყო სწავლა, მოუნდა, ზოგმა დაანება თავი და მერე გაუჩნდა სურვილი. ეს ან ისეთი თემა. დიახ. სამომავლო გეგმებზეც მინდა კითხოთ ჩვენი საუბრის დასასრულს. რამდენად უნდა ელოდოს საქართველოს სხვადასხვა რეგიონის მაცხოვრებელი უკვე თბილისის გარდა მსგავსი სახის ფესტივალების ჩატარებას? იგეგმება თუ არა, როგორც ხაშურმა მიიღო დიდი სიამოვნება, ისე ალბათ ეს ალბათ თვითონ რაიონებზე, მუნიციპალიტეტებზე, მერებზეა დამოკიდებული. ვინ რა დოზით აღიქვამს, რომ ეს ძალიან საჭიროა მათი მომავლისთვის. ზოგი, ხა მე ყველა მერზე და ამაზე კი არ ვამბობ, ნებისმიერი ადამიანიც ზოგი ცხოვრობს დღევანდელი დღით, ზოგი გუშინდელითაც ცხოვრობს, ესეთი ხალხი შეხვედრია და არ ვამტყუნებ ეგეს ხალხს. და ზოგი ცხოვრობს მომავლის იმედით. თქვენ თავად ხო არ გეგმავთ, რომ რა ღონისძიება გამართოთ ახლა ეს პერიოდში? იცით რა, ხა ზუგდიდში ვარ დაპატიჟებული 24 აპრილს, იქ აპირებენ საღამოს ზესტაფონის სკოლაში, მითხრეს რომ გვინდა შეხვედრა გავაკეთო. და რა ვიცი, მე სიამოვნებით დავთანხმდები. და მე რაც შეიძლება მეტი კონცერტები, რაც შეიძლება მეტი კონკურსები, ფესტივალები და ის უნდა ახსოვდეთ, რომ ეს არ არის ზოგისთვის შეიძლება პირველია, მაგრამ უკანასკნელი არ არის შემოქმედებაში, არ არსებობს. არსებობს პირველი ნაბიჯი, მაგრამ ბოლო და უკანასკნელი ნაბიჯი არ არსებობს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა. ფრანკი შეგახსენეთ, რომ სტუმარი გახდათ კომპოზიტორი კახა ცაბაძე.